ადამიანს ეუნები იმას, რაც არის სიმართლე. მე მინდა იმერეთის მოსახლეობას დიდი მადლობა გადაუხადო იმ ნდობისთვის, რასაც ენდობა ანის ამ კომპანიას და მის დამფუძნებელს და მთლიანად ჩვენს გუნდს. აი ესენი არიან აქ, ვისაც ხედავთ, შეხედეთ. ახალგაზრდები არიან. რამდენი წლის ხარ ბიძია? 25 წლის. შენ რამდენი ხარ ბიძია? ა? 23. რამდენი წლის ხარ? შენ ასაკს არ ვიტყვი. შენ რამდენი წლის ხარ? 22. აი შეხედე. შენ? აი შენ? რამდენი? 14. თქვენ? აი ხო ხედავ? აი უყურე როგორ არის. მომავალი თაობის არის ეს ქვეყანა. ზოგი ამბობს, რომ კომპანიაში უნდა მოიყვანო ადამიანი, რომელმაც სამი ფუთი მარილი ჭამა არ უნდა მას სამი ფუთის მარილი ჭამის დრო წავიდა. ახლა მოდიან ახალგაზრდები, რომლებიც არიან განათლებულები და უფრო ითვისებენ, რაც საჭიროა საქმისთვის და სწავლობენ, ხო? ჩვენი დრო სხვა დრო იყო, დღეს სხვა დროა. ხვალ კიდე უფრო სხვა დრო მოდის. მოკლედ, იმდენად კმაყოფილი ვარ ამ გაყიდვების, არ ვიცი. ერთი გაყიდვების კმაყოფილი ვარ, მაგრამ უყურე როგორ არის, რაც არ უნდა ქონდეს ნივთი გასაყიდი, თუ ის ნივთი კარგად არ შეფუთე და კარგად არ აუხსენი ადამიანს, რომ ეს ნივთი შენ სარგებელს მოგიტანს, არ იყიდის, უნდა დაუმტკიცო. ამას ანი პირველი დღიდან ყველაფერს ახერხებს და მთელი ჩვენი გუნდი აი ამ გუნდს დიდ მადლობას გიხდით. უყურეთ რა არის. პირველი ცხოვრებაში არის ნდობის მოპოვება.